მოგესალმებით, ძვირფას ჰოტელი მაყურებლებო. Დღეს ჩვენ კვლავ ვართ სტუდიაში გზა გასაყართან და კვლავ გვექნება მსჯელობა საეკლესიო ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვან ასპექტზე, როგორც არის სინანული, ეს არის საიდუმლოება ერთ-ერთი ეკლესიის მიერ ჩამოყალიბებული და აღიარებული შვიდ საიდუმლოებათაგანი. Da am საიდუმლოებას ეკლესია მიიჩნევს როგორც რაღაც განსაკუთრებულ ქმედებად, რომელსაც აქვს გარეგნული სახე და ხილული სახე და უხილავი სახე და აი ამ განსაკუთრებულობაში იგულისხმება განსაკუთრებული მადლმოსილება, რომელიც ადამიანის სულზე მოქმედებს მაცხოვნებლად და აუცილებელი არის იმისათვის, რომ ადამიანი ეკლესიის წიაღში დამკვიდრდეს და ღირსეულად ეზიაროს საღვთო მაცხოვნებელ მოძღვრებას და მადლს, რომელიც ღვთისაგან მოდის. დღეს ჩვენ სტუდიაში საეკლესიო თემებზე სასაუბროდ კვლავ მოვიწვიეთ თეოლოგები, ბატონი ლევან აბაშიძე და ბატონი გიორგი გვასალია. მადლობას გიხდით მობრძანებისათვის. მადლობა. ჩვენი ეს დაგეგმილი ციკლი გრძელდება და განსაკუთრებულ მსახურებებზე, რაც ეკლესიაში აღესრულება და განსაკუთრებულ ნაწილზე საეკლესიო ცხოვრების გავაგრძელოთ განმარტებები, რამდენადაც ჩვენ შევძლებთ. შეიძლება ჩვენი გადაცემა ამომწურავი არ იყოს და გასაგებიც არის, რომ ამ ფორმატში შეუძლებელია ყველაფერს შევეხოთ, თუმცა თუ ეს ჩვენი შეკითხვები და პასუხები მაყურებელში აღძრავს ინტერესს, რომ თავად კიდე უფრო ღრმად იკვლიონ დასვან შეკითხვები და ამ კუთხით გამოიკვლიონ, გამოიძიონ, რას ნიშნავს ესა თუ ის საეკლესიო ქმედება და ცხოვრებაში რა იგულისხმება, ესე იგი ჩვენ ამ მიზანს მივახციეთ, რაც ქონა დასახული. მოგესალმებით და მე მინდა დღევანდელი გადაცემა, როგორც დავგეგმეთ, გავავითარო სინანულის გარშემო. რა არის ეკლესიაში სინანული? რამდენად მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს აი ამ საიდუმლოებას და ვიდრე გადავიდოდით საუბარზე, მე მინდა უძველესი დროიდან ეკლესიაში ამ სინანულის ადგილის შესახებ ორიოდე სიტყვა თქვა და გავიხსენო ერთ-ერთი უძველესი ქრისტიანული მწერლობის ნიმუში, ერმის წყემსი. ამას იმიტომ მომყავს ეს მაგალითი, იმიტომ მომყავს, რომ ეს არის პერიოდი, როდესაც ჯერ კიდევ არ არის ფორმულირებული შვიდი საიდუმლო, ჯერ კიდევ არ არის ყველა გარეგნული სახე ჩამოყალიბებული და შესაძლო არის, რომ ეს პირველი აღქმა, ინტუიციური ხედვა და ეს სულიერი განწყობები პირველი ქრისტიანებისა ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმისათვის, რომ შემდგომში შევაფასოთ, რამდენად ახლოს ვართ ჩვენი ცხოვრებით იმ განწყობებთან, რომელიც მაშინ იყო. და მე მინდა შევახსენო მაყურებელს, ვინც იცნობს ამ ნაწარმოებს და ვინც არ იცის, მათთვისაც საინტერესო იქნება. ერმის მწყემში საუბარი არის, ერმი ყვება გამოცხადებს და აი ეს ადგილი, რომელიც სინანულს ეხება, შემდეგნაირად არის წარმოჩენილი, რომ ის ხედავს აი ამ თავის გამოცხადებაში ხეს, რომელიც როგორც ირკვევა არის ტირიფის ხე. ამ ტირიფის ხეს რტყოებს, რა თქმა უნდა, იგაური ხასიათის არის ეს თხრობა, ხო? ტირიფის ხეს აჭრის ანგელოზი ბასრი საჭრისით ტოტებს, რტოებს და აი ამ ხის ქვეშ მდგომ ხალხს ურიგებს. და რაღაცა პერიოდის მერე კვლავ მოუხმობს ანგელოზი ამ ხალხს და მოაქვთ ეს რტოები, მათთვის მიცემული რტოები და სხვადასხვანაირ მდგომარეობაში ეს რტო. ზოგი აქვს პირვანდელ მდგომარეობაში შენახული მწვანე ფოთლებით, ზოგი უკვე ნაყოფიერი არის, ზოგს კვირტი აქვს, მაგრამ არის გამხმარიც და არის ჭიისაგან შეჭმულიც და არის დამპალი ტოტებიც. და ამის შემდეგ იწყება ეს კულმინაციური ნაწილი, ვისაც მოაქვს ეს გამწვანებული რტოები
Angelos imas atsmevs tetr tanisamos, adzlevs bechets da agzavnis sasakhleshi, kholo visi toebit dazianebulia. Mat shesakheb aim tsqemse obneba rom me ekhla gangeshorebi da aravin ar chagiaros gverdi, aramet kedeltan aiam kedels ar gadmotsnen da tu vinme gaktsdeba. Imat garda vinsme gavagzavne sasakhleshi, imat me pasukhs moutkho ganvsji sakurtkhvelta. Da amas mozdevs is ro rtoebs gamoartmeven am khals, rgaven mitsashi, uskhamen zalyan bevr tsqals da ramdenime dgis mere am khals tavtavis rtoebi ise moakt zogi matgani romelis gamkhmari iqo. Aris uko ganadlebuli da aris uko gamtsvanebuli da mimsgavsebuli im pirvel sakhes romlitats iseni miigres. Magram ara qvela. Da yak ixsneba, kitkva pasukhshi ixsneba tu raras nishnavs da yak odesats shekitkhvas usvams ermi rom რასაოცარია ეს ხე, ამდენი რტოები მოკვეთილი აქვს და ისევ ცოცხალია. Და პასუხობს ანგელოსი, რომ ეს ხე არის რჯული. რა თქმა უნდა, იგულისხმება ეს ქრისტეს მიერ მოცემული მოძღვრება. ეს არის რჯული და ეს რტოებიც არის რჯული, რომელიც თითოეულ ჩვენგანს მიეცა. Და შემდგომში ეს არის მდგომარეობა, ეს წვანე რტოები მდგომარეობა არის, რამ მდგომარეობაში ადამიანი არის მონათლის დროს, როდესაც მას მიეტევა ყველა შეცდებანი და მერე ხდება ზოგიერთ შემთხვევაში შერყნა და შებილწვა ცოდვებით აი ამ მდგომარეობას. თუმცა ისინი, ვინც ინარჩუნებენ პირველ მდგომარეობას, ესენი არიან ვინც ქალწულებრივი მდგომარეობა შეინარჩუნა, ვინც სიწმინდე შეინარჩუნა და ადგილი სადაც საუბარი არის რომ ყველა რტო არ განედლდა, აი რომელიც დარგეს მერ. იქ იხსნება სინანულის საიდუმლო, რომ შეკითხვაზე რომ რატო ყველა არ განედლდა? აი ეს გაფუჭებული დაზიანებული რტოები ზოგმა დაიბრუნა პირველ სახე და ზოგი კვლავ დარჩა ისეთი. და აი აქ ეუბნება წყემსი რომ არ განედლდა ისინი, ვინც მზაკრობით და ორგულობით მიუდგა სინანულის საიდუმლოს და ვინც არ ეძება გულწრფელად განახლება ნათლობის საიდუმლოში, ნათლობის სიწმინდეში. აი ეს პირველი, ალბათ ერთ-ერთი პირველი ნაწარმოები ქრისტიანულ წერილობაში სინანულის შესახებ აი ასეთ თხრობას გვთავაზობს და ჩვენ ამის მერე ძალიან ბევრგან სახარების გარდა და მოციქულების გარდა ძალიან ბევრგან ვხედავთ კიდევ წმინდა მამების განმარტებებს სინანულის შესახებ. აი დღეს ჩვენ ვართ 21-ე საუკუნეში, ძალიან იშვიათი არის რომ მოვისმინოთ სიტყვები სინანული, იშვიათია მოვისმინოთ სიტყვები სიწმინდე. სეკულარულ სახელმწიფოში რაღაცნაირად ეს ფასეულობები სხვადასხვა სკალაზე იზომება, მსოფლმხედველობითი აცდენა არის ძალიან ხშირ შემთხვევაში და ეკლესიის წინაშე დგას კვლავ საკითხი რომ ახლიდან უნდა მიიტანოს ბევრ ადამიანთან საეკლესიო ცხოვრების ძირითადი პოსტულატები. აი ამ სინანულისთან დაკავშირებით დღეს როგორ უნდა იქადაგოს ეკლესიამ სინანული, როგორ უნდა მიიტანოს და რეალურად როგორ უნდა უყურებდეს 21 საუკუნეში ადამიანი აი ამ სიწმინდესთან დაბრუნების თემას. აი ამაზე რო ვისაუბრეთ. ბატონ ლეონ, გთხოვ თქვენგან დავიწყოთ. პირველ რიგში ეს ნაწარმოები, რომელიც წვემსი საოცარი ნაწარმოებია, რომელიც მართლაც გვაძლევს აი პირ სურნელს, ასე ვთქვათ, პირველი ქრისტიანების, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტია. მადლობა ღმერთს, რომ გადარჩა ეს ტექსტი და დღემდე მოაწია. სხვათაშორის, როდესაც ეკლესია კანონს როცა ეძებდა, როგორ რომელი ახალი აღთქმის წიგნებიდან რომელი შესულიყო ახალი აღთქმის კანონში, ერთი პერიოდი იმაზეც კი იყო მსჯელობა, რომ ერმას წემსი ხომ არ შესულიყო ახალი აღთქმის კანონში. ძალიან საოცარი ტექსტია და ურჩევთ რასაკვირველია ჩვენ მაყურებელს, რომ ამ ეს ტექსტი ან წაიკითხოს, ან კიდევ ერთხელ მიუბრუნდეს მას. ეხლა რასაკვირველია, სინანული არის უმნიშვნელოვანესი და მისი სწორი გაგება არის ძალიან მნიშვნელოვანი ქრისტიანობისთვის და მე მინდა დავიწყო იმით, რითი იწყება ქრისტეს ქადაგება. ქრისტე, როდესაც გამოდის საქადაგებლად, ის ამბობს: შეინანეთ, რამეთუ მოახლოებულ არ სასუფეველი ღვთის. ანუ
პირველი და უნდა ითქვას რომ წინამორბედი იოანე წინამორბედის იმავეს ამბობდა შეინანეთ რატომ არის ეს სინანული აი თქვათ რა დავაშავეთ ჩვენ ასეთი რომ პირველი სიტყვები არის რომ უნდა შევინანოთ და აქ თავი რაც არის ქრისტიანობაში ის არის რომ ის ცხოვრება რომელიც ჩვენ გვაქვს ეს არ არის ის რისთვისაც ჩვენ ავართ მოწოდებული ანუ ცოდვა და შეცოდება და ბრალი ძალიან ხშირად გვესმის ძალიან როგორ თქვა ამ ქვეყნიურად გვესმის რაღაცნაირად ცით აი თითქოს აი იურიდიულად უფრო გვესმის რომ მე რაღაცა ბრალი მაქვს მე უნდა ეს აღვაღიარო თქვა აი როგორ სასამართლოს წინაშე რომ ვაღიარო და ნაკლებს მომცემენ ან აპატიებენ ან ასე შემდეგ მაგრამ ეს ბევრად უფრო ღრმა გაგება არის ცოდვის ვიდრე უბრალოდ რაღაც დანაშაული რომელსაც გამოისყიდის თქვა იესო ეს ყველამაც. ცოდვა არის გამშვალავს ჩვენ მთელ ცხოვრებას და მთავარი ცოდვა ის არის რომ ჩვენ მოწყვეტილი ვართ იმ ცხოვრებას და იმ სიცოცხლეს ჭეშმარიტ სიცოცხლეს ვისთვისაც ვართ გაჩენილი, ვისთვისაც ღმერთმა შექმნა ადამიანი. და აი ამის გაგება და გააზრება არის უმთავრესი საწყისი მომენტი, რომელიც წინ უნდა უძღოდეს კიდევაც ნათლობის საიდუმლოებას, ანუ ღმერთთან მიახლებას, ღმერთთან მისვლას. ანუ უნდა გავიაზროთ, რომ ნათლობამდეც კი, თქვა, ვინც თუ ემზადება ვინმე ნათლობისკენ, რამდენად ჩვენი ცხოვრება არის მოწყვეტილი ჭეშმარიტ ცხოვრებას და მოწყვეტილი არის ღმერთს და ჩვენ უნდა აი ის ცხოვრება, რომელიც შესაძლოა გვახსოვს რაღაცნაირად, უნდა მოგვენატროს, უნდა მოგვინდეს დაბრუნება და ამით იწყება სწორედ ცხოვრების განახლება და მიყვართ ნაცლობაზე, რომელზეც უკვე გქონდა საუბარი. ეხლა კიდე რისი თქმა მინდა მე აქ რომ რასაკვირველია ნათლობის შემდეგ რაც სწორედ აი ამ იგავში არის ნათქვამი ნათლობის შემდეგ ჩვენი ბუნება რჩება ასე ვთქვათ მიდრეკილი ცოდვისადმი და ადამიანი ცხადია ხშირად ისევ გარკვეული აზრით გარკვეულ წილად ისევ შემოდის მასში ცოდვა მე არ გულისხმობ რაღაცა ისეთ მომაკვდინებელ ცოდვებს ერთმა დაგვიფაროს, მაგრამ ნებისმიერ ადამიანის ცხოვრებაში რაღაც შემოდის. ჩვენ გარკვეული აზრით კარგავთ იმ სიწმინდეს, რომელიც არის ნათლობაში და ჩვენ მარად გვჭირდება სანამ ამ ქვეყნად ვართ, მარად გვჭირდება რომ ეს გავიაზროთ გულწრფელად, რასაკვირველია, როგორც არის აქ ნათქვამი, გულწრფელად და გულწრფელი სინანულით აღვადგინოთ, მივიდეთ ღმერთთან და გულწრფელი სინანულით აღვადგინოთ ის სიწმინდე, რომელიც მივიღეთ ნათლობაში. აი ეს მთავარი ერთ-ერთი ქრისტიან ცხოვრების და სხვათა შორის აი დიდი მარხვა, რომელიც დაიწყება რამდენიმე კვირაში, დიდი მარხვა სწორედ არის მარადის გახსენება, მარადის დაბრუნება აი ღვთის სასუფეველში და იქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სწორედ სინანულს და ამაზე ალბათ ცალკე გვექნება საუბარი. დიდი მარხვის ასე თქვა მომამზადებელი მთელი მარხვა არის მომზადება და მთელ მარხვას გაზდევს აი ეს თქვა სინანულის თემა. მადლობა. ჩვენ ესეთ გარემოში ვცხოვრობთ, რომ სეკულარული საზოგადოება და ძალიან ხშირად ჩვენ სხვა ქვეყნების მაგალითზე განსაკუთრებით შეგვიძლია ეს დავინახოთ, რომ თუ კი ადამიანი ასრულებს იცავს საერო კანონმდებლობას, მისი სინდისიც თავისუფალია. რაღაცნაირად კანონის დაცვა სიწმინდესთან რაღაცა თანაზიარი გახდა თითქოს ადამიანის ცნობიერებაში. არა და სულიერ ცხოვრებაში განსაკუთრებით, როდესაც სინანულზე ვლაპარაკობთ, იქ ძალიან ბევრი უფრო ფაქიზი საკითხი არის, რომელიც უფრო სკრუპულოზულად ფასდება ხოლმე. აი გავაგრძელოთ საუბარი სინანულზე და აი ამ კუთხითაც გავსაჩვით. ძალიან საინტერესო იყო ილევან თავის სიტყვაში ძალიან მნიშვნელოვანი ტერმინი ახსენა, რომელიც საფუძველს შეუდევს პერსონალურ ტერმინს სინანულისას. ასნიშნავს ცვლილებას, რაღაცის შეცვლას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. აი ბიბლიას თუ გადავხედოთ, მის მთელ სივრცეში ორ სინანულაში ერთლიან, მაგრამ ასე ვთქვათ, ორნაწილედ სფეროს დავინახავთ, მნიშვნელობას დავინახავთ სინანულისას. ეს არის
ის რომ სინანულის დაფიქსირების შემთხვევაში რაღაცა მოსალოდნელი სიცუდე აღარ მოდის. Და პირიქით, რომ სინანული არ ფიქსირდება, ამ სიცუდესთან წინააღმდეგი ხდება ადამიანი ან საზოგადოება. Და მეორე, რადგანაც ადამიანი თვითონ დინამიური არსებაა და არ არის სტატიკური არსება და ის რაღაც ვერ იქნება გაყინული, ან იქით უნდა მიდიოდეს, ან აქით უნდა მოდიოდეს. Აი, რადგანაც სინანულმა შეაჩერა სიცუდისკენ სვლის პროცესი, ეს ავტომატურად გულისხმობს, რომ შემოტრიალდა და წამოვიდა სიკარგისაკენ. ანუ აი ეს ორი ისა, არა წავიდა რაღაცა მიმართულებით და წამოვიდა სხვა მიმართულებით. აი ეს მეტანოია, ცვლილება. ეს არსებითია და პრინციპულია ქრისტიანობისათვის და მისი უმთავრესი წყაროსათვის, ბიბლიისათვის. რატო ამბობ ამას? აი თუ გადავხედავთ ბიბლიურ თხრობას, ელენე ძალიან კარგად ახსენა ეს, რომ მაცხოვრის ქადაგება, წინუსლავს ნათლისმცემლის ქადაგება და თითქოს და თემატურა, თითქოს აკეთ თემატურად ორივე სინანულს იმაშვება, თუმცა სინანულს ქადაგებს მთლიანად ნათლისმცემელი და სინანულის ნათლისღება აქვს და აი ამ თემას აი შემოდის მაცხოვარი, ნათელს იღებს და სინანულით აგრძელებს უკვე თავისი სწავლების მოცემას. აი რაღაცა ხიდია, ნათქვამია, მაგრამ მე ვიტყოდი, ხიდი კი არ არის. არა, ეს ის ადგილია, სადაც უნდა შემოტრიალდეს. აი ამის გაგრძელება არ შეიძლება. ახლა რატო ამბობ ამას? ზოგადად ისმის ხოლმე კითხვა, რატო განკაცდა მაცხოვარი მაშინ, როცა განკაცდა? არა გვიან, არა ადრე, არა მაინდამაინც მაშინ. ხა საეკლესიო ლიტერატურაში რამდენადაც მე ვიცი ესა, მე მაგ წაკითხული, ორ ძალიან დიდ წმინდა მამას აქვს ამაზე მოსაზრება გამოთქმული, გრიგოლ ღვთისმეტყველს და გრიგოლ ნოსელს. და მე სხვაგან არ შემხვედრია რომელიმე წმინდა მამა რაღაცას ამბობდეს ამასთან დაკავშირებით, რაც მაგულირებინებს იმას, რომ ამ ორი წმინდა მამის ეს ნაზრევი, ეს მოსაზრება, ასე ვთქვათ, მოსაზრებას არ შეხვედრი ალტერნატიული აზრი. ეს მამები ამბობენ ასეთ რაღაცას, რომ ესე იგი კაცობრიობა მთლიანად გამოავლინა ცოდვაში თავისი თავი, ანუ ბოროტებამ ბოლომდე გამოავლინა თავისი თავი. და აი აქ მოდის მაცხოვარი, ამბობენ ეს მამები, აი აქ მოდის მაცხოვარი, რომ აი აქ უნდა შეჩერდეს, ამის იქით აღარ შეიძლება უკვე. და აი აქ უნდა ხმოხდეს შემოტრიალება. აი მართლაც ახლა მე რატო ამბობ ამას? აი სეკულარული სახელმწიფო აღხსენეთ, სახელმწიფო ხა სეკულარულია და ამაში არაფერი არც მიუღებელი და არც გაუგებარი, მაგრამ ფაქტია, რომ ადამიანი და ამას სულ უფრო საუბრობენ, სულ უფრო ცილდება, ნუ ჩვენ ვამბობთ ღმერთს, მაგრამ სხვა სამყაროში ვამბობენ, რომ ცილდება ეთიკურ ნორმებს, სხვადასხვა სამყაროში ამბობენ, რომ ცილდება რაღაც ტრადიციებს. სხვადასხვა ტერმინით მოიაზრებენ, მაგრამ თქო რელიგიური სფერო ამაზე იტყვის, რომ ცილდება იმ საწყის, იმ ეთიკურ ნორმებს, იმ მორალურ კრიტერიუმებს და ორიენტირებს, ითაც ადამიანის ისკენაც ადამიანის სული უნდა იყოს მიდრეკილი, ხო? ანუ რისი თქმა მინდა მიამით? მაცხოვარი თავის ქადაგებაში ამბობს ძალიან საინტერესო სიტყვებს, რას ადრის ის ძეკაცის მოსვლას. და ნოეს ერთ-ერთი ის არის მაგალითად, ნოეს დღეები. მე აი ყოველას ვეუბნები ხოლმე, რომ ნოეს დღეები კარგად უნდა ვიცოდეთ რა არის. ნოეს დღეები ეს არის ტოტალური უნანებლობის, ტოტალური შეუგნებლობის, ტოტალური გაკერპების ეპოქა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ზოგადად ნიშნები მაცხოვრის მეორე მოსვლის არის სიყვარულის განკარგება, რწმენის მოკლება, კი, ნოეს დღეებში ორივე გულისხმობა. მაგრამ არის ერთი კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც ჩვენ თემას ეხება, რომ აი ეს განკარგება, სიყვარულის განკარგება, რწმენის მოკლება და შემდგომი საერთოდ აღმოფხვრა ადამიანში კარგავს სურვილს სინანულის გაჩენისას. ანუ მას უკვე ცნობიერად აღარ აქვს აუცილებლობა, არ უდგას აუცილებლობა შემოტრიალდეს. რატო? არც სწავს კითხვას, რატო უნდა შემოტრიალდეს? ფიქროსო, კარგად ცხოვრობს. აი ეს მომენტი წმინდა წერილში ძალიან ამიტომ იწყებს მაცხოვრის სინანულის ქადაგებით. ამიტომ მნიშვნელოვანი მაცხოვრის ქადაგები შეხოთაშორის ძალიან კარგი კვლევა დაიდო ცოტა ხნის წინ, რამდენად არის მაცხოვრის ქადაგება გაგრძელება ნათლისმცემლის ქადაგებით, იმიტომ რომ თემა რაღაცნაირ ერთ და იგივეა, ხო? თქვათ მაცხოვარიც თვითონ არ ნათლავდა, მაგრამ მოწაფეები ნათლავდნენ თითქმის იმ იმას რა ქვია რეგიონში, სადაც ნათლისმცემელი მოღვაწეობდა, მაგრამ არა, აქ რაღაც ახალი აქ ნათქვა მაცხოვრს სწავლებითი აქვს შემოტანილი. აქ ისე გავიხსენებ, ხო, აქედან წავიკითხავ ერთ ადგილს, რატომ ყველამ არ შეინანა? ანუ ეს რტოები ყველასი რატო არ განედლდა, ეკითხება ეს ერმ. ვისაც იხილავს უფალი, რომ მოსურნია გულის განწმედისა და მთელი გულით მას დაემონება, ეგევითარს უწყალობებს სინამდვილეს. ხოლო თუ კი მზაკრობით, უკეთურებითა და ცვიერებით მონანიების მზრახვლ დაინახავს, არ ანიჭებს ასეთებს სინამდვილეს, რომ კვლავ არ შეურაცხონ მისი სახელი.
Ანუ ეს სინანულის ნიჭიც ღვთისაგან უნდა გამოითხოვოს ადამიანმა და ესეც უნდა მისგან მიიღოს. შინაგანი მდგომარეობაა ეს, შემოტრიალება. და როდესაც აღარ ითხოვს ადამიანი, არა, იმ გამხმარ რტოს გავს, რომელიც ღვთისათვის ყდება. ხო, და აი ანანობს, აი ეს უნანებლობა, აი ამას მინდა ძალიან კარგი ყურადღება მივაქციოთ. ეს არის რაღაცის შეცვლა. ანუ ისეთი აღარ უნდა ვიყო ამბობს მონანული ადამიანი. ხა, ამას შეძლებს თუ არ შეძლებს, ეს სხვა საკითხია, სხვა სალაპარაკოა. თავარია რომ სინანულისას ადამიანი ამბობს რაღაცაზე დეკლარირებას ახდენს, რომ ამბობს რომ აი ეს ასაც ვაკეთებ, არის სიცოდე. და რაც თავარია, რატომ არის ჩვენს ენათმეტყველებაში სინანულის აღსარებასაც უწოდოთ გასაგებია ეს სინანულის აიდუმლა, მაგრამ რატო? იმიტომ რომ თავის თავში სინანული გულისხმობს ამის აღიარებას. ისი აღიარებას. რამე დავაშავე ილევანი თქო ძალიან კარგი, რამე კარგი დავაშავე მარტო. არა. ამ დანაშაულში ხედავ გაგრძელების ძალიან დიდ საფრთხეს ჩემი სულიერი და ჩემს გარშემო არსებული საზოგადოების მდგომარეობის. ამაზე ვამბობ მე უას. ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ მე რაღაცა აზრით აი პირველ ქრისტიანებში როგორ იყო აღსარებას ხმამაღლა ამბობდნენ, სინანულს ხმამაღლა გავა, რატო? იმიტომ რომ ის კი იყო მისი პირადი სივრცე, პირადი ცხოვრება, მაგრამ ის ოდესაც აღიარებდა ბრალს. ამით ამბობდა რომ მე აი ამ სივრცეში შემოვიტანე რაღაცა ისეთი რომელმაც შეიძლება აი ეს კრებულს და ან მე ჩემ თავს კარო მე საზოგადოების წინაშე დამნაშავე ვარ და ამ ბრალს ვაღიარებ. ყველა წინაშე ვაღიარებ. აი ეს იყო სინანული. მე რა შეიცვალა გარკვეული მიზეზების გამო ეს თეატრალიზებული გახდა და არ იყო ეს მაინც ამაც გულწრფელობა მოაკლდა მას ყველაფერს ამიტომაც აღარ გაგრძელდა, მაგრამ არსებითად მნიშვნელოვანი რა არის, რომ ბრალის აღიარება ესე ის რაღაცას, ესე იგი ერთი სხრივ, სხვის წინაშე იმის აღიარება, რომ მე დამნაშავე ვარ. სხვა შორის, როდესაც ჩვენ ვკითხულობთ იოანე ღვთისმეტყველის შესახებ ამბავს, როდესაც მან ერთი ახალგაზრდა მოაქცია და მერე ის კვლავ მიეცა ავაზაკობას და მოწდა ეკლესიას, როდესაც კვლავ მოიპოვა ეს ახალგაზრდა და მოიყვანა კვლავ ეკლესიაში, იქ მამები ხედავენ, რომ აღადგინაო ეკლესიაშიო და აბრუნაო ეკლესიაშიო და ისეთნაირად არის იქ ნათქვამი, რომ მამები ხედავენ, რომ საჯარო აღსარება თქვა მან. გარდა იმისა, რომ პირადად შეინანა და მობრუნდა ეკლესიაში და უარი თქვა და აღიარა ყველაფერი და უარყო რაცაც სჩადიოდა, ხო, გარდა ამისა ეს არ აკმარას მას და თვითონაც ამისათვის მზად იყო, რომ კიდევ ტვირთი ეტვირთა, რომ საბოლოოდ მის სულში არსებული საფუძვლები ვნებებისა ბოლომდე რომ ამოეშთო და გაენადგურებინა, კიდევ საჯაროდ აღსარება თქვა და ეს ვიცით ჩვენ რომ ტრადიცია იყო ასეთი. და ესეც საინტერესო არის, როდესაც ირინეოს ლეონელი განმარტავს ლაზარეს აღდგინებას, იქაც ამბობს რომ ლაზარე არის საახე ცოდვაში შეკრული ადამიანისა და თუმცა ღმერთს სახოვებში შეკრული სახოვებში და თუმცა ღმერთს თავად შეუძლია გახსნას, მაგრამ ის იძლევა მითითებას და ბრძანებს რომ გახსენით და მისი ნებაა ესეთი რომ გახსნან მისმა მოწაფეებმა. და ესაც არის პირველ მდგომარეობაში აღდგინების მადლის მინიჭება. მასაც შეუძლია, მაგრამ თავისი მოციქულებისაგან და მოსწავლეებისაგან აკეთებს ამას მათი ხელით. ესაც ძინაულთან არის დაკავშირებული. და ჭირისუფლები აკეთებენ ამას. ჭირისუფლები აკეთებენ. ფაქტიურად ჩვენი თავის ჭირისუფლები ფალი უნდა ვიყოთ და უნდა ჩვენ ხელი გავანძრიოთ. კი, ეს ძალიან ღრმა და ფაქის ნაწილებს შეიცავს. ეს ერთი არის თქვა, რომ მოდი ეხლა სინანული გამოვთქვათ, მაგრამ ეს სული სიღრმეში როგორ უნდა აისახოს ეს და რეალური კურნება როგორ უნდა მიიღოს ადამიანმა. ნახეთ როგორ საშიშ რაღაცას წერს აი ამ ერმიამ წერში, რომ ვინცო მზაკრობით მოიწადინებსო, მასო ღმერთი არ მიცემსო სინანულის. ხო, და ნახოთ რა არის მზაკრობით მოიწადინება, მზაკრობით სინანული რას ნიშნავს? გარეგნული ალბათ სინანული. რო კვლავ დაიბრუნოს სახელი, რომ თითქოს ეკლესიაში დაბრუნდა. და რატომ ეს იქიდან ჩანს, რომ რატომ არ დაუბრუნო, რატომ არ მიცემსო ამ სინანულის მადლს? იმიტომ რომ კიდევ არ შეურაცხოსო, ანუ ეს ადამიანი მზად თუ არ არის იმისათვის, რომ ბოლომდე აღბოფხროს თავის სულში ეს მიდრეკილები,
ის მეორე დღეს კვლავ იგივეს გააკეთებს. ესე ჩვენ როგორც ვამბობთ, ასე თქვა, წყალობა ღვთისა არის უსაზღვრო, ანუ ეს განსაკუთრებით როდესაც ადამიანი ახლოა სასოწარკვეთილებასთან, აუცილებლად უნდა გვახსოვდეს და გავახსენოთ, რომ არ არსებობს ისეთი რამ ცოდვა, რასაც გულწრფელი ასე ვთქვათ, სინანულის შემთხვევაში ღმერთი არ მოგიტევს, მაგრამ აქ არის ერთი აი საფრთხე მართლაც და საშიშროება, ერთ-ერთი ესეთი გადმოცემა, რომ ერთ-ერთი რაღაცა ტომი, ველური ტომის ბელადი სიკვდილის წინ ამბობს, რომ ერიდეთ ქრისტიანებსო, გეშინოდეთ ქრისტიანებსო და რატომო და იმიტომ, რომ მათი ღმერთი ყველაფერს პატიობსო. აი ესეთი რაღაცნაირი, თუ ადამიანი ცოდვას ჩადის განზრახ იმის და გონებაში ისა აქ, რომ მე ჩემი ღმერთი მაინც მომიტევებს, ჩემი აზრით ეს არის აი ერთ-ერთი ასეთი საშინელი ცოდვა, რომელიც ასე ვთქვათ ფაქტობრივად ნიშნავს, რომ ადამიანი არ არის გულწრფელი, ანუ ამაში. და სრულიად არ ვობს, ხო, არ ვობს. ასევე მე თუ მივდივართ სინანულზე და თუ მართლა გულითადი სინანული არა გვაქვს, ესეც უნდა გვაწუხებდეს, ასე ვთქვათ. ანუ არ უნდა გადავაქციოთ, აი როგორც უკვე ვთქვი ერთხა, არ უნდა გადავაქციოთ ფორმალურად ჩამონათვალი, თქვა ზოგიერთი ამოიღებს ხოლმე სიას. და მოდელიც ამბობს, რომ მაგიტა. ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო, ჩვენ ვიღავით დელეგაციაში 97 თუ 18 წელი იყო და ლონდონში შევხვდით ანტონის საოცარი მამა იყო ცნობილი, ანტონი ლონდონელი თუ სუროშკი, და ის გვესაო საოცრად საუბარი ქონდა მათთან და ერთ-ერთი რა გითხრა, იცით რომ აი აქო ჩვენ მრევლშიო ერთ-ერთი იყო, რომელიცო რაღაცეები მრევლიდან რაღაცეები ქრებოდა, ვიღაცა იპარავდაო და მერე მოვიდა ჩემთანო ერთ-ერთი მრევლის წევრი და თქვა, რომ ეს მე ვიპარავდიო მრევლის წევრებსო და ამან კი არ უთხრა, რომ კაი შვილო, რა კარგია, რომ მოხვედი, რა კარგი მოე. შენო ეხა ვიცი რა სიზამო, წახვალო თითეულ მათგანთანო, დაუბრუნეფო იმ ნივთსო, თუ კიდე გაქო, ბოდის მოუხდიო, თუ ვინმე დაგაგორა კიბიდანო, კიდე ერთხელ მადლობას ეტყვიო და აი ამას რო ყველაფერს დაამთავრებ, მერე მოხვალ ჩემთანო. არა, მე ის თქმა მინდა, რომ ასე ვთქვათ, ესე არ არის რაღაც ესე ადვილად ეს საქმე. ანუ ჩვენ თვითონ არ უნდა მიუდგეთ ამას ესე ადვილად. ჩვენ უპასუხისგებლოთ ფაქტიურად. უპასუხისგებლოთ და ფორმალურად არ უნდა მიუდგეთ მე ამის თქმა. ხო, ისე რომ აი მანდე თქვენ მინდოდა მე წასულიყავ. განცდათ. დამასწარელება, ანუ გლოვა უნდა მოძდევდეს სინანულს, რომ მე ეს დამემართა. ამები ამბობენ ესეთ რაღაცას, რომ ცოდვას ნუ მიუტრიალდები ხშირა და ნუ იფიქრებ ამაზე, მაგრამ არც დაგავიწყდეს რისი მაქნისი ხარ ღვთის გარეშე. ანუ არც ის უნდა დაგავიწყდეს, რომ ეს გააკეთე და უნდა გაწუხებდეს მუდმივად ეს, თუმცა არც ჩაღრმავება და იმაზე ფიქრს არ მოგიწოდებენ, რომ რაღაც შეხვიდე ისევ იმ განწყობებში, თქო, და ეს ამდა გვარად იფიქრო შენს დასანან ქცევებს. და აი რაც შეეხება გლოვას და ტვირთს, ხო, ეს ერთგვარი პასუხისგებლობა არის. ეხლა ამას წინათ ერთ ადამიანზე წერდნენ, აღარ მინდა რაც რაღაც დაკონკრეტება, რომ თავის დანაშაული ერთადერთი მახსენდებოდა, თავის დანაშაული აღიარა, მოვიდა, ჩაჯდაო ციხეში და არც უდარდიაო რამდენს მიცემდნენ, ანუ ერთადერთი რაც დარდი ქონდაო, ის რომ საკმარისი იქნებოდა თუ არა ის სასჯელი, რაც მას მიუსაჯეს, ხო, რომ იმისათვის, რომ ეს რაღაც შინაგანი ტკივილი იმდენად დიდი ქონდა იმის გამო, რაც გააკეთა, რომ ეს არაფერს არ ნიშნავდა, გარეგნულად მისჯილი ეს რაღაცა სხვა სასჯელები. და პირიქით ეძებდა ისეთ ტვირთს, რომელიც შინაგან აი ამ ტკივილს გადაძალავდა და გადააჭარბებდა. ჩვენ ამანდრე რაღაცნაირად საზოგადოებისათვის მე ყოველთვის მეშინია ხოლმე და ვერიდები, რომ ქრისტიანობა არ იყოს რეალობიდან მოწყვეტილი რელიგია ვინმესთვის, რომ მუზეუმში, ხო, მუზეუმში სამუზეუმო ექსპონატად არ უნდა იყოს, თქვათ, ქცეული თლიანად ეს, ანუ რისი თქმა მინდა, რომ ჩვენ მაყურებელმა კარგად უნდა გაიგოს, რომ ეს გლოვა არის პროცესი და არ გულისხმობს სამოსლის შემოგლეჯვას და არ გულისხმობს რაღაცა ეფექტებით, რომ ეს არის რაღაცა ის, რომელიც
Nelnela, Nelnela Bodhis, das Sabolot, Zodwis in Hautek, Zodwis, die Zalat, Ikzeva. Anu, schön und das, schön und das, Saubrot, Saubrot, Sinanulis, Nischnalobas, Tore, Tauschirom, Squadzala, da Poloschiro, Squadzala, Gabusile Baruerti, Tadgilasada, Meore, Gazilebit Metia, Skargatunam Kondes Gazare, Prol, Axauberia, Titon, Movlenase, Rassitleva Sidanul. Tore, sagt es mir, um Kalia, Sinanus, obwohl mir wacht sie wird. Sinan also es gibt das sagen wir mal wie man runter epikros ist da man so mein schon zuleb globalis global gerade also schön globalische kulisskut ragaz ei schon quala sag ich schon aber ich guck sende bei kommen ragaz ich habe mal ei so gut mumi wieder da ich rote satz da mir ja nie ei schön gerade zum schon also wie sauberet sie dann gerade zum schon sauberet so da was da kauf ich dir mit ramin der Eglise ich ho ei rote satz gas repuli mag ratz bin der Eglise ich Mir ruht gebat schimpft in der Schüssel, da ist realoba. Turme, ra und da mich etabin an, ra gurunda mi azrona, ra gurunda mi tschobra. Da das war etabt, ra gurunda azrona, ra gurunda tschobra. Aies, kadat gut illeba, no aies an ist soret is. Aga zat zahliam nischrelovani, romelis polom di aschina arsebs, eklesia schim moslis, misas da aiem solier schina ars. Adamen, zahlian ganitstis, sakwareli, adamen ist dakarwas. Thomas, es ist ein Albert, der Adamian ist. Er ist ein Adamian. Mertan und Tirto, Katzile, die Idee, wie der Ola dann schon ist, Ageli, Ratsaruna Moizios, Mist Tausita, Birik Cello, was Gosro, Hamasat Gawakat, Hamasat Wikistrep, Hamasat Witwirtau, Ogunde ist Dami Bruntes. Es ist Gomareo Bada, es ist Urtirto. Es ist Ertoba. Es ist Ertoba, Ratkwa und Amas Hora Peri Arzulis. Ho, RTS Aris Rom, und da Mogindes Dabruneva, Mertan, da, und da Head of the Roma Escheni. Arasruk opileba, soret hamas ushlis khels. Da erti sagitkhit geba khome, ai ro tsminda mamebi da dedebi ro iqnen, romlebits ragat zalyan tsminda tskhovrebi tskhovrobden da main sul tavis tsodvebze pikrobden da sul tavis tsodvebs inaniebden da khandakhan ari kitkva, ai mamao, ai shen kho obyekturat kho tskhovrob eseti tskhovrebit, kho kidev ragas as. Ak itsit ra eseti Sakme არის რომ როგორც ამბობენი ასევე თქვა როგორც ვიცით მე მამები რომ როდესაც აი სინათლეს რაც უფრო უახლოვდები მით უფრო ხედავ შენ არასრულ ყოფილებას და ადამიანი რომელიც შორს არის ის შეიძლება საერთოდ ვერ ხედავს აი მე ხა თუ ვერ ხედავ თქვა სიტყვაზე თქვა ჩემს ცოდვებს ეს იმას კი ანიშნავს რომ ცოდვები არ მაქვს არამედ პირიქით ეს იმას ნიშნავს რომ იმდენად შორსა ვარ ამ სინათლისგან Sul mi quar sam temastan apelireba.
Ai Taboris natlis shemosla iqeba, es qtismadlis shemosla iqeba. Adamianis adamianobis protsesi iqeba. Es zalyan mishlovania da kha rato amboba mas Taboris natltan chuda imas zavali tsarmoudgenelia sidanulze saubrobdet da David Papsalmoni ar vakhsemat. Es ეს უპირობო მაგალითის ეს საოცარი ხო დავით საიდანაც უნდა ავიღოთ ხო დავითი ყველა ნიუანსი დავითი როდესაც შეცოდავს ურია კეტელის ცოლთან როდესაც ის დაეცემა შემდგომ ის უდიდეს სინანულს გამოხატავს და მას საგალობლად აქცევს ხა რა არის საინტერესო აი ამ იმაში დავითის ამ სინანულში უწინ ეს ყოველსა დავითის სინანულში საინტერესო არის ის რომ დავითი აღიარებს ბრალს აღიარებს დავითი ბრალს და ნათანიობდა ამიტომაც მოგიტევა შეხვერთება ხო ეს ძალიან მნიშვნელოვანია ეს უმნიშვნელო ახლა ნახშიშოს ბრალს ახლა დავაკურდეთ ახლა კაცი არის მეფე და ამას არ შეუძლია თქვა ის თქვას იცით ახლა ბიბლიურ თხრობას თუ კარგად წავიკითხავთ ნახავთ რომ დავითმა ეს აღიარება ცოდვის მერე მომენტალურად გარკვეული პერიოდია გასული ამის მერე რაღაც დროა გასული და რაღაც დროის მერე იწყება დავითშეს დიდი სინანულის დაწყება და დავით შეუძლია თქოს რომ ჩემს მეტი დამნაშავე ვერამერ ნახეთ ისრაელში? ეს შეუძლია თქვას. დავით შეუძლია თქვას, რომ მე რომ ადანაშაულებთ, გრჟული განარჩევდა, თქვათ ქალი თუ დაწვებოდა, ასე თქვათ, ქალაქში ან ველზე, იმიტომ რომ თუ ქალაქში დაწვა ის ბრუში, ბრუშობა იყო უკვე ვინაიდან არ უკივლია და ქალაქში ხმა არავის არ გაუგია. ველზე თუ მოხდებოდა ცოტა სხვა ის იყო. ანუ დავითმა შეიძლება თავისუფლად გადაოს, მე რომ მომდექი ჯერ იმ ქალს მიდექით. торо არავის არ გაუგია იმისი პროტესტის დავითი არ ამბობს აი მაგალითად დავითს ყავდა ხედავთ არა იოაბი რომელიც ნუ აი გაქრილი იყო გაწუთვლილი იყო სესხლის ყურაში არ მიუთითი არ გაუშვერია მე ერთი მსხვერპლი და იოაბს გაუგზავნა ეს დავალება იოაბი იყო შემსრულებელი დავითის დავალების იმ კაცის ურია კეტელის მოკვდინებს არა თიც არის შორსას მე დავაშავი ამბობს თან ოღონდ ყურადღება მიაქციეთ მე დავაშავი ამბობს არა ნათანის წინაშე არა მაინც მაინც ერთი კაცის წინაშე არა, შემდგომ ამ აღიარებას აქცევს გალობად და ტაძარში იგალობთ ყველას გასაგურად ამბობს მე მეფემ ქვეყნის მართველმა, ქვეყნის პირველმა პირმა დავაშავე და ოდესაც სახურება მიდიოდა ხმამაღლა აი ეს ფსალმუნი ადასტურებდა და აი მეურებდა და ხალხს აგებინებდა იმას დავითმა როგორ დააშავა. აი ეს დავითის ეს სინანული ძალიან დავითის ცოდვას თუ განვიხილავთ ხო აი დავდოთ ფუნდამენტალური ასეც აი ძველი აღთქმის ისრაელის კონსტიტუცია ეყრდნობა ხო 10 წნება დავდოთ და ყველა მუხლი არის ფეხოშ გათელილი აი ყველა დაწყებული პირველი და დასრულებული მეათეთი აი ამ ერთი იმაში ანუ სრულიად ვარ როგორც მეამბობენ ეს ძიმე უძიმესი ცოდვა ჩაძირა და ჩაახრჩო დავითმა იმ სინანულის მორევში რომელიც მას გააჩნდა და ამიტომაც ნათანისგან გაი ანუ ეს ძალიან პრინციპულია რომ ერთი ხრი სხვას არ ვაბრალი და მეორე ხრი ვაღიარებ ხო და ტვირთულო არა ეს აუცილებელია და ასევე ეს ძნელია გიორგი ეს ადამიანის ბუნებაა სწორედ ესეთი შეიძლება ვთქვა დაცემული ბუნება რომ მას უჭირს აღიარება კი. შეიძლება ამ პარტავნებასთან არის დაკავშირებული. შეიძლება თავის მართლებასთან არის დაკავშირებული. აი ჩვენ ვხედავთ პირველივე თავებში რომ როდესაც ღმერთი ეკითხება ადამს და ევას ეკითხება სადახარო ეხა მართლა ისე კი არ უნდა გავიგოთ რომ ღმერთმა არ იცის ადამი სად არის, არა ეკითხება რამდგომარეობაში ხარ და ადამი ასე ვთქვათ იმართლებს თავს და აბრალებს ევას და ევა აბრალებს გველს. ანუ ეს კიდე უფრო ბევრად უფრო დამძიმდა ის მდგომარეობა რომელშიც ადამი და ევა იყვნენ და ამაზე რასაკვირველია წმინდა მამები წერენ და ერთ-ერთი ესეთი ხატი არის რომელიც ბიბლიაში არ არის მაგრამ აი გადმოცემას მოძდევს რომ ხატი ადამი რომელიც არის სამოთხის წინ და ტირის ევაც ალბათ აპოკრიფული ეს არის ეს არის სწორედ ჩვენი ხატია ადამა იცის რა დაკარგა. ჩვენ ხანდახან ეგეც არ ვიცით რა დავკარგეთ და აი ესა ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჯერ ერთი უნდა გავიგოთ რა დავკარგეთ, იმიტომ რომ მოახლოვდა სასუფეველი ღვთისა და მეორე ერთი უნდა აი ეს ცრემლი, ადამის ცრემლი უნდა მოიპოვოთ, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. თითქოს იცით როგორ არის, აი ადამის ტირილი არის რომ როდესაც მე მგონი ბევრს ხონია ეს ცხოვრებაში რაღაცა რომ მართლა დააშავე რაგაგებით აი თქვათ
ai sitqit daashave vigat saqreni chatexe ragat khidi vigatsastan da verapers vegar gamoasorib ai eseti damtav ver daabruneb dros verapers ver gamoas es ari zalyam dzime dzime eseti rats rats adams khonda da ai es ari storit ai sinanulis erteti utsgebishvilis magaliti ძალიან მნიშვნელოვანია მამისადმი ეს სინანული ამბობს ჯერ საოცარ სიტყვებს ამბობს ხო შევწოდე ღვთის წინაშე და შევწოდე შენს წინაშე ანუ ეს ორი ვექტორი აღიარება ეს აუცილებელია და მამას გადაწყვეტილი აქვს რომ არა ვარ ღირსი რომ შენ ძედ ვიწოდო არამედ მსახურად რომ მიიღო ეს ხო ტვირთვა არის თავისი მდგომარეობის სრული განცდა არის და ესაც სათხოვნელი აქვს ესა სიკვდილე და აღდგომა სიკვდილე და აღდგომა ეთანხმები ანუ ითხოვს რომ ამის უფლება მაინც მომეცი რომ ვიმსახურო როგორც დაქირავებული მსახურები შენთან მსახურობენ და არც კი ფიქრობს რომ იმ დიდებაში და იმ პატივში დააბრუნო ხო ეს არის ნამდვილი სინანული და ნუ ჩვენ შეგხვდრია ახლა ესეთი მდგომარეობაც ხოლმე რომ აი ხო შეინანა და ახლა მოდი დაუბრუნოთ ყველაფერი პირვანდელი და რატო დაუბრუნოთ? იმიტომ რომ ნანობს და თუ ნანობს პირვანდელს კი არ უნდა ითხოვდეს. თუ ნანობს რეალურად, თუ ნანობს მისგან უნდა ისმოდეს ასეთი სიტყვები, რომ არა ვარ ღირსი. ხო? და შეიმოსები სამოსელი პირველი. და ხო, ამის მერე ამის შემდგომ შეიმოსები. ამის მერე უნდა ამის შეიძლება არც შეიმოსო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, რამდენად გულწრფელი იქნება ადამიანი, იმდენად ღმერთი მიხედავს მას. ჩვენ ერთი რამ ვიცით მანდრია, რომ ის სინანული, ნამდვილ სინანულზე როცა გვაქვს საუბარი, ეს შეგრძნება. ხო, იმ შემთხვევაში შეიმოსები სამოსები პირველი. სიკვდილი და აღდგომა, იმიტომ თქვი, რომ ეს აღდგომა არის სწორედ ეს, არა სიკვდილი და დარჩენა, ეგ არამედ არა ამ სიკვდილს აუცილებლად აღდგომა მოყვება, უპირობო აღდგომა მოყვება, ვინაიდან ვინაიდან ჩვენთვის ეს ძალიან კარგად აქვს გასაგებია ელევანის მაგალითი, როდესაც საუბრობდა ადამიანთან დაკავშირებით, თქვა რა ადამა რა არის? ადამიანში ცოდვამ გამოავლინა, დანაშაულებრივ აი ამ დამახინჯებულობამ გამოავლინა ეს ყველაფერი. რატო 60-ის მიღმა თუ ტიროდა 60-ში გაეკეთებინა იგივე, ხო? მაგრამ აი ცოდვის ანატომია, ცოდვის ბუნება ეს არის დაასახიჩლა. ნებელობა, ბუნება, შერყნა, გადაასხვაფერა საერთოდ, ანუ ადამიანი მთლიანად დაშალა და აი დაანაწილა და როგორც ვასილი დიდი ამბობს, 1000 ნაწილად დაანაწევრა ადამიანიც. ანუ აი ამ დროს ჩვენ გეგმავთ სინანულში ადამიანის შემოკრებას, როგორ დარანაირად. აი ეს აქ ძალიან კარგად ითქვა და მე ამას მინდა ხაზი გაუსვა, რომ მე ჩემი ძალებით ეს გამორიცხული. მე უნდა მქონდეს სწორედ სურვილი ღმერთთან შეერთებისა და ამერთობის გზაზე მოდის ძალა, რომელიც მე მიმაძლევს სინანულის აი ამ საშუალებას, სინანულის ასწავლეს უნარია ეს აღიარება საკუთარი ცოდვის და აღიარება საკუთარი უმეცრების. სხვა შორს ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის ერთ-ერთი ფილოსოფოსის მონტესკიეს ეკუთვნის, ესე იგი თუ გინდა რომ სრულყოფილების გზაზე იარო, საკუთარი უმეცრების მეცნიერიც უნდა იყო იმავდროულად. ანუ კარგად გესმოდეს საკუთარი უმეცრება, მას ახლა გონებრივი მეცნიერება და უმეცრებაზე აქვს აქცენტი, თუმცა ჩვენ შემთხვევაში ეს საფრთხო ნიჭებისაგან გამოცარიელებულმა უნდა აღიარო, რომ გამოცარიელებული ხარ და მხოლოდ ამ შემთხვევაში მე გაქვს პოტენციალი, რომ ღვთისაგან ითხოვო, რომ გლახაკი ვარ სულით და ეითხო წყალობას ღვთისაგან. ალბათ სწორედ ამას ისწავლს, ხო, ნეტარი ყვენ გლახაკნეს, თუმცა ამას აღიარებ. რა თქმა უნდა, შემოდი ახლა დღევანდელ სამყაროს ალბათ და ხვალ ღმერთმა დაგვიფაროს ეს ასე გაგრძელდეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სურათი ასეთია, სულ უფრო ნაკლებად ეს მნიშვნელობა, რატომ არის ბედნიერება სიკლახაკაში, სულის სიკლახაკაში. აი მაგალითად რო უყურებ ხოლმე, ხო, ზოგს უსმენ, ზოგს უყურებ და ასე შემდგომ, ხო, აი რაღაც ითხოვენ რაღაცის დაკანონებას, ითხოვენ რაღაცის და როდესაც თქვათ მე ვეუბნები რომ ასე არ შეიძლება, უკუგება ასეთია პასუხი, ასე და რა, თუ არ დავაკავნო და მოისპობა? კი არ მოისპობა. უბრალოდ გამართლებული, ანუ ჩემთვის მას დარჩება სახელი, რომ ეს არის სიცუდე. და თუ ეს არის სიცუდე, თუ ამ სიცუდეში მე შევედი, მე მაგ დარჩენილი შანსი, თეორიული შანსი რომ ვთქვა, რომ მე სიცუდეში ვარ და სინანულით სიცუდეს თავი დავანებო. თუ ამ სიცუდე, სიცუდე აღარ ქვია. და სიკარგია, როგორც სიკარგე, ანუ მოშლილია ეს ზღვარი,
Rám und Raunda ich agitras chemshi. Rám und Gadamat Kotidos, Perum, es zu disakwe. Schellebak chemsiara ist saubari, mara taubebzia, ho saubari. Amisashi in Badam Zakrobat Ressar Gamusteba, mara Schwidro, taubashi, ukrautsil bad Gamusteba. Oh, da ist ich never so dus Nagov. Tschöni Gagadatsemis Formati. Mit Trosam sauberst du Sagari Twalisin, schön. Amas wäre amot uraut, ram den Zaron amot zentro, schon schäguilek ide chauzerot. Christian sei Sudrebis, Trenner Zachsen, Tudrebis, Schwilis, Salem nicht nur da waren, ja da. Oh, minder Bolus, ich glaube, du hat die Resume. Ecclesia Story Tam, Guachsen, Epsamas, Rodesat, Guamza, Deps, Didi Marcus, Atwistak, Zalian ist Tirax, Tat ist Tuliat, Quatheim. Symbol mit Margaret Schoreul Kwerana. Schoreul Kwerana. An Romgana Bnia, Olaperi, Ratsimbidre, Ratskonda, Ratstavaria. Ach so, der Gachsen, der Munda, Isevim. Boygo Tausa Twissa. Mami Sachsi, Dabrune, weiß, Salian Dag auf Schirebule, Sinan Utau. Dabrune, Munda, Mami Sachsi, Eis, Zahnisch. Boygo Tausa Twissa. Sieg Dag Argulis, Akutari, Taui. Ipova, Schiapasa, da Maschine Armuachinas, sagis or Atulis Systema, Sadiro. Da müssen wir jetzt aber auch gut abrunden. Da ist da Armuachinas Sadach. Netari Augustin Jamusro, ist Martla Pisik urat Kjariko Schors. Ist Rogorski Material da Gulit, im zu Chimiko, Mama, Gulspelat Rogorski Material. Das ist ein Tower, Material, ist ein Material. Material, der Bimich. Dedi madlobo, ragaz zalen pozitivur da imedian ganqobit vasrulebs. Gvertma mitses qelas sinanulis gznoba gultsfeli, iseti sinanuli gznoba romlis gamots mere gmerti mas upro didi madlit daajildoobs da mistsems im tsqvens romelis titol chvenganisatvis aris tsatasasopevolshi ukhvat gamzadebuli. Me minda მაყურებელს მადლობა გადაუხადო ყურადღებისათვის. Ჩვენ დღეს ვისაუბრეთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, რომელიც ეკლესიური ცხოვრების ერთ-ერთი საფუძველია, საძირკველი არის. Ეს არის სინანული, ქრისტიანული სინანული, რომელიც სრულყოფილების გზაზე სიარულში ჩვენ უმთავრეს საზრდოდ გვაქვს და რომელიც გვაბრუნებს მუდმივად იმ კომარეობაში, რომელშიც ნათლის ღების დროს წოდების მიტევების შემდგომ ვიყავით და ყოველი შემდგომი გადაცდომა ჩვენზეა დამოკიდებული, რომ აღმოვაჩინოთ და სინანული ღვთისაგან მოცემული კვლავ არის იარაღი და გზა იმისათვის, რომ დაუბრუნდეთ პირვანდელ მდგომარეობას და თუ გნებავთ, ასე იგი, ვეძიოთ სამოსელი პირველი. Didi madloba, ყურადღებისათვის, კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.